მოგესალმებით, თქვენ უყურებთ და ასევე უსმენთ რადიო მაესტროს ეთერში რადიოაქტიურ საათს. დღეს სამშაბათია და ტრადიციულად მიკროფონთან მუშაობას ვუწყობ მე, ჟურნალისტი თეა სიჭინავა. წარმოგვიდგენთ ჩვენი გადაცემის სტუმრებს და თემას შესაბამისად არის სტუმრებისგან გამომდინარე ჯანდაცვაზე ვისაუბრებთ. დღეს პრეზიდენტმა საკმაოდ საინტერესო ვისაუბრა ჯანდაცვის სფეროზე. მაგდა ანიკაშვილი, ქრისტიან-დემოკრატების ერთ-ერთი ლიდერი, ჩვენი გადაცემის სტუმარი და ბატონი ოთარ ხუფენია, თავისუფალი დემოკრატების სოციალური საკითხების კოორდინატორი. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ მოგზადეთ ჩვენს გადაცემაში მონაწილეობას. ვიდრე უშუალოდ თემაზე დავიწყებთ საუბარს, მე მაყურებელი და მსმენელი მინდა ჩავაყენო საქმის კურსში, რომ ამ წუთებში მაესტროს მესაკუთრეები ადვოკატებთან ერთად მიემართებიან საქართველოს პოლიციასთან იმ აღსრულების ესე ვთქვათ სისრულეში მოსაყვანად, რომელიც რამდენიმე დღის წინ გამოიტანა შინაგანსაკითხთა სამმართველომ ამ ოქმის მიხედვით თეროსკის ქარიშოს დაევალა 10 დღის განმავლობაში, უბრალოდ დაუყოვნებლივ დაეტოვებინა ტერიტორია. სწორედ ამ ოქმის განსახორციელებლად სისრულეში მოსაყვანად ახლა მიემართებიან როგორც ვიცი მაესტროს მესაკუთრეები, ჩვენ შევეცდებით ჟურნალისტი ჩავთვალოთ უკვე გადაცემის მსვლელობისას და მოვისმინოთ დეტალური ინფორმაცია თუ რა ხდება ამ საკითხთან მიმართებაში. ახლა დავუბრუნდეთ ჩვენი გადაცემის მთავარ თემას. მოდით მე მოვახდე პირველ რიგში პრეზიდენტის ციტირებას, რომ გაიგოს მაყურებელმა რაზე შევიკრიბოთ სასაუბრად. აქვე უნდა დავძინო, რომ კარგი იქნებოდა დებატი ყოფილიყო ამ საკითხზე, ხელისუფლების წარმომადგენელი ყოფილიყო ნებისმიერ თქვენთაგანის ოპონენტი, მაგრამ რატომღაც დღეს ეს ვერ მოხერხდა, არც რატომღაც რამდენად სწორი ფორმაა ამისთვის, მაგრამ ვერ მოხერხდა. დიდი მაგარი ახალი ამბავია, რომ საქართველოში ჩდება უმაღლესი კლასის ჯანდაცვა. ამ შესახებ საქართველოს პრეზიდენტმა მიხეილ სააკაშვილმა გუშინ უშუალოდ საბჭოს ხდომაზე განაცხადა. პრეზიდენტის თქმით, მეორე ეტაპი ჯანდაცვის ხელმისაწვდომობა იქნება. ეს არის შემდეგი ეტაპი და აქაც ჩვენ მივალთ აუცილებლად ისევე როგორც მივედით ამ პირველ ურთულეს ეტაპამდე, განაცხადა პრეზიდენტმა. მისი თქმით, საქართველოში არ არსებობდა ჯანდაცვის სისტემა და რაც იყო ბოლო წლების განმავლობაში ჩამოიშალა. საქართველოში ხდება ის, რასაც ჩვენს გარდა თითქმის არავინ იჯერებდა. ყველა რაიონულ ცენტრში იხსნება ისეთი ახალი საავადმყოფოები, როგორც ჩვენ გვინახავს ჰოლანდიაში, გერმანიაში და სხვა განვითარებულ ქვეყნებში. არსად ყოფილა საბჭოთა კავშირის ტერიტორიაზე მსგავსი მასშტაბით არაფერი ხდება. აღმოსავლეთ ევროპაშიც არსად. ერთჯერადად ასეთი პროცესი არ განხორციელებულა. ეს ნიშნავს, რომ არა მხოლოდ რეალობა ხდება ჩვენი დაპირება 100 ახალი საავადმყოფოს შესახებ, არამედ ისიც, რომ პრაქტიკულად სტანდარტები იცვლება, მყარდება, მკვიდრდება თანასწორობა, რადგან ადრე უხდებოდათ მათ თბილისში სიარული, ახლა მნიშვნელობა არ აქვს საცხოვრო, ყველა რეგიონი თანასწორი ხდება და ყველა სოციალურად დაუცველ ადამიანს მომსახურებაზე ხელი მიუწვდება, რა თქმა უნდა, ჯერ არიან ადამიანები, ვისაც სჭირდებათ უკანასკნელი ფულის დახარჯვა, რათა ავადმყოფობას გაუმკლავდნენ, მაგრამ ჯანდაცვა რომ იყოს ხელმისაწვდომი, უნდა არსებობდეს ჯანდაცვის სისტემა, განაცხადა პრეზიდენტმა. ეთანხმებით მაგდა. მოგესალმებით თეა, დიდი მადლობა მოწვევისთვის. სანამ პრეზიდენტის განცხადებაზე დავიწყებთ საუბარს, მინდა რომ გისურვო შენს და ყველა მაესტროს ჟურნალისტ დროული დაბრუნება მშობლიურ სტუდიებში და შენობაში და მეც ძალიან მაინტერესებს რა ხდება ახლა იმ შენობასთან და იმედი მაქვს რომ გადაცემის მსვლელობის დროს შევიტყობთ ამას. რაც შეეხება ჟურნალისტს, ალბათ ყველაზე კარგად გესმის ახლა რა სიტუაციაში გვიწევს ხო? ხო და მე ძალიან გული მტკივა რომ წლების განმავლობაში ჩვენ აი თითქოს ერთი და იგივე სცენარით ვუყურებთ ამ სიტუაციის განმეორებას და ნუ ყველა სურვილია უკვე რომ ერთხელ და სამუდამოდ ამ თემებზე ჟურნალისტებს აღარ უწევდეთ საუბარი და რაც მეორე ფიქრი. თუ ჩვენ ახლა დღეს ასე ვთქვათ მუდმივად ეს საფიქრალი არ უნდა გქონდეს რომ რომელი სტუდიიდან როგორი აპარატი ესე გავალთ თუ არა ეთერში და ასე შემდეგ. ხო ასე ეს ცუდი სიზმარი უნდა იყოს და უნდა დასრულდეს ერთხელ და სამუდამოდ. მე მგონი ხელისუფლებაში ოპოზიციაში ყველა ძალა უნდა ხვდებოდეს რომ ასე უბრალოდ ცხოვრება არ შეიძლება. რაც შეეხება ამ განცხადებას, ეს ის შემთხვევა, როდესაც არ შეიძლება რომ პრეზიდენტს ნაწილობრივ არ დაეთანხმო და მან ძალიან მკაფიოდ განაცხადა, რომ ხელმისაწვდომი ჯანდაცვა ჩვენ ქვეყანაში არ არსებობს. ეს არის სრული ჭეშმარიტება, ასე რომ ამ ნაწილს ნამდვილად ვეთანხმები და ძალიან მიხარია, რომ ქვეყნის პირველი პირი ასე გულწრფელად ამას აღიარებს. ნამდვილად ჩვენ ქვეყანაში ხელმისაწვდომი ჯანდაცვა არ არსებობს, რადგან თუ საუბარია ხელმისაწვდომობაზე, ჩვენ პირველ რიგში ფინანსურ ხელმისაწვდომობაზე უნდა ვისაუბროთ და დღეს ჩვენი მოსახლეობის უდიდესი ნაწილი ჯანდაცვის თანხების ანაზღაურებას ახდენს საკუთარი ჯიბიდან პრაქტიკულად. ეს არის ძალიან დიდი მაჩვენებელი, ის რომ 70%-ზე მეტი ჯანდაცვაში დახარჯული თანხებისა იხარჯება მოქალაქე და ოჯახების ბიუჯეტიდან, რაც რა თქმა უნდა გულისხმობს მხოლოდ ერთ რამეს, რომ სახელმწიფოს მონაწილეობა არის უმცირესი, პრაქტიკულად არ ხორციელდება და ეს არის ის სრულიად
არასწორი პოლიტიკის შედეგი, რომელსაც დღეს ახორციელებს ჩვენი ხელისუფლება. ეს არის ის უდიდესი ფინანსური წნეხი, რომელიც ჩვენს ოჯახებს დღეს აწევს, რადგანაც ფაქტობრივად ოჯახი არ არის ქვეყანაში, რომ ჯანდაცვის პრობლემა არ ედგეს, ხო? მაგრამ აქ პრეზიდენტი კიდევ სხვა რამეზე საუბრობს, ის რომ უკვე გაიმართა თითქოს ჯანდაცვის სისტემა და ხელმისაწვდომობა ეს არის მეორე ნაბიჯი. ეს ძალიან უცნაური განცხადება, იმიტომ რომ სისტემა ჯანდაცვის არ არსებობს ადამიანების გარეშე. სისტემა არ იმართება ადამიანების გარეშე. თუ არ არიან ჩართული ექიმები, პაციენტები, მთელი საზოგადოება როგორ შეიძლება აეწყოს რაიმე სისტემას. განცხადება ისე ჩვენ გვაქვს სისტემა, მაგრამ შემდეგი ეტაპია ხელმისაწვდომობა, ეს ცოტა უცნაურად ჟღერს. ანუ ჯერ უნდა ხდებოდეს ხელმისაწვდომობა და სისტემა განავითარებს იწყება პაციენტებისგან, ექიმებისგან, ინფრასტრუქტურისგანაც, მაგრამ დღევანდელი ხელისუფლების მთავარი შეცდომა და ძალიან უცნაური რამ თითქოს რა საზოგადოებას უნდა ესე მიაწოდონ, თითქოს ჯანდაცვა ეს არის მხოლოდ საავადმყოფოების არ, მხოლოდ შენობები. მთელ აქცენტს ხელისუფლება აკეთებს იმაზე, რომ იხსნება საავადმყოფო და ეს არის ჯანდაცვის ხელმისაწვდომობაც, ეს არის სისტემის გამართვაც და თითქოს ეს არის ყველაფერი. რეალურად ჩვენ ვუყურებთ როგორ შენდება შენობა, რომელიც ჯერ არც არის საავადმყოფო, იმიტომ რომ ახალ აგებული და გახსნილი შენობებს არ ნიშნავს, რომ ჯერ უნდა იყოს კარგი ექიმი, ყველა დონის ტექნიკა, პაციენტი, ასე რომელსაც ხელი მიუწვდება ამ ყველაფერზე და ასე შემდეგ, ხო? ეს არის აბსოლუტურად არასწორი ფორმულირება და absolutely არასწორი პოლიტიკა, არასწორი კურსი, იმიტომ რომ როდესაც აქცენტი კეთდება მხოლოდ ჰოსპიტალურ სექტორზე, ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ გავიწყდება პრევენცია. ხელისუფლება არ დგამს ნაბიჯებს სხვადასხვა დაავადებების პრევენციისკენ, რაც არის აბსოლუტურად საწინააღმდეგო თანამედროვე მედიცინის და რაც არის ძალიან ხარჯთა არაეფექტური, იმიტომ რომ ჩვენ აქცენტს ვაკეთებთ რაზე, რომ ადამიანი უკვე ესეთ უკიდურეს მდგომარეობაში უნდა მივიდეს რეანიმაციულ განყოფილებაში. ხო, ეს აბსოლუტურად არასწორია. პირიქით, ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ, რაც შეიძლება მეტი თანხა უნდა დაიხარჯოს იმაზე, რომ ადამიანებს თავიდან ავაცილოთ ეს უდიდესი ხარჯი, რაც არის უკვე ძალიან მძიმე მდგომარეობაში, ძალიან სერიოზული გართულებებით საავადმყოფოში მისვლა, ხო? პირიქით, ყველაფერი უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ მაქსიმალურად გაძლიერდეს პრევენცია. ბატონო თარ, მიდგომა ესე, რომ მსგავსი სისტემა არ ყოფილა, საქართველოს ისტორიაში ესე არ უთქვამს, მაგრამ მსგავსი არ გქონია. პრეზიდენტმა ესეთი რამ განაცხადა, მაგრამ როგორც მაგდა საუბრობდა, ხელმისაწვდომობაზე აქ თქვა მეორე ეტაპი იქნება, რამდენად ლოგიკურია ჯერ სისტემა და შემდეგ ხელმისაწვდომობა. თუ რაღაც აცდენასთან გვაქვს საქმე. მოდით ასე ვთქვათ, პირველ რიგში მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისათვის. ჩვენთვის მაყურებლებისათვის და მსმენელებისათვის პრეზიდენტის ასეთი უაპელაციო განცხადებები არ პირველია და დარწმუნებული ვარ, არც უკანასკნელი სანამ ის თავის ვალდებულებას ბოლომდე მოიხდის კონსტიტუციას. საქმე რაშია, იცით, ტერმინები, რომელიც თუნდაც აი რომელიც ამონარიდი ახლა თქვენ გააკეთეთ, სავსეა არაკვალიფიციურობით. პირველ რიგში თუ ვლაპარაკობთ ჯანდაცვის სისტემაზე, სისტემას კლასიკურად რამდენიმე თავისი მდგენელი გააჩნია, რომლის გარეშე ის არ შეიძლება სისტემად მოვიაზროთ საერთოდ. არ შეიძლება ადამიანს უმკურნალო, ადამიანებს კურნალობაზე და ჯანმრთელობაზე ფიქრობდე და თქვა, რომ იცით, ჯერ საავადმყოფოს ავაშენებ, მერე გავუშვი ხელმისაწვდომობას, მერე გამოჩნდება რომ და მერწმუნეთ რომ ეს ნამდვილად ასე გამოჩნდება, რომ თურმე კვალიფიკაციაც გვჭირდება ექიმების, მერე გამოჩნდება კიდევ რომ თურმე როცა ვხსნით 15 ადგილიან საავადმყოფოს რომელიღაც რაიონულ ცენტრს და ვეძახით მრავალ პროფილურ საავადმყოფოს და აღმოჩნდება რომ ამ 15 ადგილისათვის მინიმუმ საჭიროა 70 სხვადასხვა ტიპის პერსონალი და უბრალოდ ის პოლიციის ხარჯი რომელიც 15 ლარიანია საუკეთესო შემთხვევაში სადაზღვევო პოლიცია ამ ქვეყანაში უბრალოდ ამ ხარჯებს ვერ გაწევს და მერე გამოჩნდება ისიც რომ ამის გადამხდელი მერე ვინ იქნება და ესეც რო აღარ იქნება და მერე დღევანდელი ის სადაზღვევო კომპანია რომელიც ამ საავადმყოფოებს სხვათაშორის აშენებს ჩვენივე ფულით სადაზღვევო პოლიციებიდან მიღებული ზემოგებით და რჩება მის საკუთრებაში და ანუ ხდება ხელოვნურად მონოპოლიცი სწორედ ეს სადაზღვევო კომპანია მერე მოვაკითხავს ჩვენ ზოგადად ხელისუფლებას ზოგადად სახელმწიფოს და გვეტყვის რომ 15 ლარიანი პოლიციები მე ბოდიში ხდი მაგრამ თქვენ საავადმყოფოს ვერული ახლა და ახლა გავზრდეთ დაიწყება ვაჭრობა ანუ მოხდება სხვა რამე და რომელიც ეს აზრი მინდა მე ახლა დავაფიქსირო აუცილებლად და ეს ფრიად სამწუხარო პროგნოზი გავაკეთო როგორც ამ სფეროს კვლევარმა 10 წლების განმავლობაში და არა მარტო საქართველოში არამედ გარეთ უფრო მეტი ალბათ ხო უნდა მოგახსენოთ რომ ასეთი პრეცედენტები ყოფილა
როცა გაუაზრებელი უსისტემო სისტემის ფორმირება შემდგომ სახელმწიფოებრიობისათვის საფრთხის შემცველი ყოფილა. შეიძლება მოხდეს ისე, რომ სადაზღვევო კომპანიები აღმოჩნდნენ თავიანთი პირობების მოკარნახენი ზოგადად სახელმწიფოსათვის და ხელისუფლებისათვის. და არა ხელისუფლება როგორც შემკვეთი და დამკვეთი ამა თუ იმ ფუნქციის, ამ შემთხვევაში ჯანმრთელობის დაცვის ფუნქციის შესრულებისათვის, კერძო ეკონომიკური სუბიექტებისათვის. მე ახლა დავასწრებ მოვლენებს ალბათ ამ თემაზე კიდე მექნება საშუალება ჩავერთოთ და რადგან მე ვთქვი რომ ეს უსისტემობაა და ტერმინს არასწორად ვიყენებთ, უნდა მოგახსენოთ აუცილებლად, რომ როგორც წესი დასავლეთისკენ საერთგანაც ყოველ შემთხვევაში პოლიტიკურად დეკლარირებული აქვს ჩვენს ხელისუფალს რომ მივისწრაფით, იქ ორივე ფორმით ხორციელდება ჯანმრთელობის დაცვა მოსახლეობის, როგორც კერძო ნებაყოფილობითი, ანუ და მეორე სახელმწიფო სავალდებულოთი. ესენი ურთიერთგამაწონასწორებლები არიან. მე ახლა ამ განცხადებაში ასეთი უცნაური სიტყვა ამოვიკითხე სხვა სიტყვებთან ერთად და ახლა სარგებლობრივად რომ ქალბატონი მაგდა აქ როგორც ქრისტიან დემოკრატების წარმომადგენელი და ამბობს რომ ჩვენ თანასწორობას ვამყარებთ. არა ჩემო ძვირფასებო, თანასწორობის დამყარებელი უფალია ერთი და თუ შეხელისუფლება ხარ და მართავს საზოგადოებას, მაშინ ჩვენ თავისუფალი დემოკრატები თავაზობთ საზოგადოებას კარგი ხანია სხვა ტერმინს, სოციალური წონასწორობის ტერმინს, იმიტომ რომ ადამიანები თავიანთი შესაძლებლობებით და მოთხოვნილებით და ზარასოეს არ იქნებიან თანასწორები, ვერც იქნებიან და ყოველთვის იქნება სხვადასხვა სოციალური ჯგუფი, მათ შორის ჩვენს ქვეყანაშიც როგორც ერთ სოფლიოშია, რომელსაც გაწონასწორება ჭირდება, სოციალურად გაწონასწორება ჭირდება და ეს არის სწორედ ხელისუფლების ფუნქცია. ჩვენ სამწუხაროდ მივდივართ ამის საპირისპიროდ. საპირისპიროდ და მე ხშირად და ჩემი მეგობრები თავისუფალ დემოკრატებში ასე ცოტა ვხუმრობ, ცოტა მწარედ შეიძლება რომ საქართველოს ხელისუფლება ბოლო წლებში განსაკუთრებით ეგრეთ წოდებული რეფორმატორები, ვაი რეფორმატორებს უწოდებთ, იგონებენ ველოსიპედებს, რომელსაც 4 კუთხა ბორბალი აქვს და ის ვერ მოძრაობს. დასტურ ამისა დღეს ძეგლიც დაგვიდგეს რესპუბლიკის პროექტაზე 4 კუთხა ბორბალი არა აქვს, მაგრამ ვერ მოძრაობს და ვერც მოძრაობს. მოდით მაინც ჯანდაცვის სისტემას დავუბრუნდეთ. ჩემი სტუმრები ამ შემთხვევაში ერთ რამში თანხმდებიან, რომ ის რომ ხელმისაწვდომი არ არის ჯანდაცვა მოსახლეობისთვის, ეს უნდა იყოს ამოსავალი პირველ რიგში იმისთვის, რომ სისტემა გაიმართოს და გახდეს ხელმისაწვდომი თითოეული მოქალაქისთვის. მაგდა რისი ბრალია, რომ ასე დაიწყო რეფორმა, ეხლა არ დაწყებულა, მაგრამ ესე მიმდინარეობს რეფორმა ხელისუფლების მხრიდან. არაკომპეტენტურობის თუ ეს ხდება გარკვეულწილად, იმიტომ რომ ხელისუფლება ფიქრობს, რომ ეს სწორი მიდგომაა. როგორ ფიქრობ? უნდა მოგახსენოთ, რომ მე არაერთხელ პირადად საუბრებში გამიგია ერთი რამ ხელისუფლების მაღალი თანამდებობის პირების რომ ჯანდაცვის და ზოგადად სოციალური დაცვის სისტემაში ისინი ირჩევენ გზას, რომელიც არავის არ გაუვლია, არც ერთ ქვეყანას განვითარებას თუ განვითარებას. ის პირდაპირ რომ ამ გზაზე ისინი არიან რეფორმატორები, ნოვატორები და ისინი ქმნიან ისეთ მოდელს, რომელიც არ აქვს არც ერთ ქვეყანას. ის რამდენად გონივრულია, ამაზე ალბათ საზოგადოება თავის პრინციპში თუ ესეთი მიდგომა გვექნება, ნოვატორები ვიქნებით, ხო, ამ შემთხვევაში? რატომ უნდა წახვიდე იმ გზით, რომლის ბოლოშიც წარმოდგენა არ აქვს, რა კარგი გველოდება თუ ცუდი, ხო, როდესაც არსებობს სხვადასხვა მოდელები, რა თქმა უნდა, უფრო შეძლებული ქვეყნებისთვის, ნაკლებად შეძლებული ქვეყნებისთვის, მაგრამ არის ქვეყნები ჩვენს პლანეტაზე, რომელსაც მეტნაკლებად ჩვენი მსგავსი მდგომარეობა აქვს და ისინი ახერხებენ, რომ შედარებით უკეთესი რამ შესთავაზონ ამ სფეროში საზოგადოებას. ახლა რაც შეეხება საუბარი იმაზე, რომ საერთოდ არ ქონია სისტემა და ასე შემდეგ, ხო, უცნაურია, იმიტომ რომ 8 წელია გასული რევოლუციის შემდეგ და ამ 8 წლის განმავლობაში რა ხდებოდა ჯანდაცვის სფეროში, ყველას კარგად გვახსოვს, ამ ხელისუფლების პირობებში მოხდა ჩამოშლა პრეზიდენტის სიტყვას გავიმეორებ, თუ კი რამე იყო დარჩენილი საერთოდ, ხო? ეს სხვა არავინ თუ არა დღევანდელი თანამდებობის პირები მართავდნენ, გვარები შეიძლება შევცვალოთ, მაგრამ ეს იყო ის პოლიტიკა, რომელსაც ახორციელებდა ეს ხელისუფლება, ასე რომ თუ კი დღეს რაიმე ძალიან მძიმე შედეგები გვაქვს, ეს არის დღევანდელი ხელისუფლების დამსახურება და სხვა არავის. ნამდვილად ძალიან მძიმე მდგომარეობა არის და საუბარი, რა თქმა უნდა, შეიძლება არაკვალიფიციურობაზე საუბარი, წინ დაუხედაობაზე საუბარი არის პერსონებზე მიბმულ რეფორმებზე, იმიტომ
რომ ძალიან ხშირად ხდება ასე, როდესაც ვიწყებთ ერთ რაღაცა ძალიან დიდ მასშტაბურს, ყოვლის მომცველს, შემდეგ იცვლება თანამდებობის პირი და აღმოჩნდება, რომ ეს ყველაფერი თურმე არ გვჭირდებოდა და ახლა უნდა დავიწყოთ ახალი მასშტაბური, ხშირ შემთხვევაში სრულიად sapirისპირო მიმართულებით. Რა თქმა უნდა, ასეთი დამოკიდებულება სისტემის მიმართ მოგვიტანს იმ შედეგებს, რომელიც დღეს გვაქვს. რაც შეეხება დაზღვევის სფეროს, აქ მართლაც ძიმე მდგომარეობა, მაგრამ ეს მართლა სერიოზულ შეცდომებთან გვაქვს საქმე, გამომდინარე იქიდან, რომ დაზღვევაზე აგებული დღეს მთლიანად ჩვენი ჯანდაცვა. ხელისუფლებას ძალიან არასწორი გადაწყვეტილება აქვს მიღებული ის, რომ ყველაფერი უნდა იყოს კერძო. სამედიცინო დაწესებულებები უნდა იყოს კერძო, სადაზღვევო კომპანიები. ანუ ის ბალანსი, რომელიც დღეს არსებობს ევროპის ქვეყნებში, როდესაც რა თქმა უნდა არის კერძო სექტორიც ჩართული ჯანდაცვაში, მაგრამ ნაწილი მაინც და ხშირ შემთხვევაში ეს არის დიდი ნაწილი არის სახელმწიფო პასუხისმგებლობის ქვეშ, ეს ბალანსი ჩვენთან არის დარღვეული და ხელისუფლება მიიჩნევს, რომ ყველაფერი უნდა იყოს კერძო. დაზღვევაზე კერძოს მოაქვს ძალიან მაღალი ფასები. ხო, დაზღვევაზე მოდი ცოტა მოგვიანებით ვისაუბროთ, იმიტომ რომ ხელისუფლების ინიციატივას ხო ვიცით, თაც ახლა ამ შემთხვევაში ხელისუფლება ბოლო დროს განსაკუთრებით ამაყობს. ამაზე ცოტა მოგვიანებით ვისაუბროთ, მე უბრალოდ ამაზე აუცილებლად გავაკეთებ კომენტარი. ისევ ჯანდაცვის სისტემას მინდა დაუბრუნდეთ, რეფორმას უпростоრად. მაგდა ამ სფეროში როგორც მომუშავე ადამიანი შეგიძლიათ თქვათ, რომ ამ 8 წლის განმავლობაში რეფორმა არ განხორციელებულა ამ კუთხით. რეფორმა არ ხორციელდება ერთ დღეში. რეფორმას აქვს თავისი ეტაპები, რეფორმას აქვს თავისი თანმიმდევრობა. როგორ შეიძლება ჩვენ ეს თანმიმდევრული რეფორმა არ არის ამ 8 წლის განმავლობაში რასაც წინააღმდეგობრივი, გამომრიცხავი გადაწყვეტილებები და რაც თავი ძალიან მოკლევადიანი გადაწყვეტილებები. როგორ შეიძლება ჩვენ ვისაუბროთ რაიმე რეფორმაზე, როდესაც გვახსენდება დაუშვათ ბაუჩერები დარიგებული 20 ლარიანი და 30 ლარიანი, ხო რომელ სოციალური საფრთხეების სისტემაზე ვსაუბრობთ ჩვენ, როდესაც ხელისუფლება დადის აქამდე, რომ აი პირდაპირ ჯანდაცვის სამინისტროს ბიუჯეტიდან გაიცა ეს თანხა. არიგებს ფულს, ხო? რა თქმა უნდა, 30 ლარიანი ბაუჩერით გაიცა ახლა რეგიონებში მე რამე. ხო, ეს უკვე სოფლის მეურნეობისაყრდ შეიძლება უმძიმეს მდგომარეობაში მყოფი ოჯახისთვის ეს თანხა იმ მომენტში მნიშვნელოვანი იყო, მაგრამ შეიძლება ჩვენ სერიოზულად ვისაუბროთ რა იმის სისტემის აწყობაზე და რეფორმაზე, როდესაც ამ დონეზე ვიღებთ გადაწყვეტილებებს. ბატონო, რატო ვერ ხორციელდება წარმატებით და თანმიმდევრულად, როგორც მაგდა საუბრობს ამ შემთხვევაში ჯანდაცვის რეფორმა ამ 8 წლის განმავლობაში? რა არის ამის მთავარი მიზეზი? ჯანდაცვის რეფორმა არათუ 8 წლის განმავლობაში, არამედ დამოუკიდებელი საქართველოს პირობებში 20 წლის განმავლობაში სისტემურად ვერ განხორციელდა. ახლა ერთი მგლისკენ და ერთი ცხრისკენ როგორც იტყვიან ხოლმე რა. იმიტომ რომ ყოველ წამოწყებას, რომელიც ახლა მე მონაწილე ვარ ბევრი ამ პროცესის, უშუალოდ სამწუხაროდ ლოგიკური დასასრული არასოდეს არ მიეცა და სწორედ იმის გამო, რომ სისტემა სოციალური სისტემა და მათ შორის ჯანმრთელობისა არის პოლიტიკანიზებული, მე ასე ვეთქვი, პოლიტიზებულსაც არ ვეთქვი, უფრო დარეხასიათში გავიყვანეთ, ამის გამო მოხდა, მაგრამ ბოლო 8 წელი ამ თვალსაზრისით არის საერთოდ კულმინაცია. მომეცით უფლება, რომ აი ეს 100 თუ 150 საავადმყოფო საკითხი ცოტა ისტორიისმის კუთხითაც განვიხილოთ. ეს არის 150 გოს რატომ ხარ გუში გაიზარდა ეს რიცხვი. კი, და გუში რატომ ხარ თქვა 100-ო. მე როგორც ვიცი 150 და ამ დამოუკიდებელი. იმიტომ რომ პრეზიდენტს ახსოვს ის 100 რაც არის სინამდვილეში, არა შეუსრულებელი, რა თქმა უნდა ეს თავის თავშივე იყო განწირული შეუსრულებლად, იმიტომ რომ ეს იყო პრაქტიკულად კლასიკური ელიტარული კორუფციის ჩანაფიქრი, როცა მოხდა პრივატიზება გაურკვეველი მოსაზრებები ჯანდაცვის ობიექტებისა, თითქოს მე ესენი ააშენებდნენ, მე ახლა არ მინდა გვარები და სახელი ვასახელო, მე ეკონომისტი ვარ, მკვლევარი ეკონომისტი, სხვა პროფესიის ადამიანების გამოსაკლევი იქნება და ამის დრო დადგება აუცილებლად. ამის გადასაფარავია ეს 150 ეგრეთ წოდებული. თუმცა თუ კარგად გავიხსენებთ, მაშინდელი მას საავადმყოფოს პროექტში არ იყო ასეთი 10 და 15 წაწოლიან საავადმყოფოებზე საუბარი, რომელიც ვერანაირად ვერ გახდება, როგორც უკვე ვთქვი, მრავალპროფილური და უფრო მარტივად და გასაგებად ადამიანებისათვის, რომ ვთქვათ, ეფექტიანი, ის თავის თავს ვერ შეინახავს ასეთ პირობებში. და მეორე, მცდარია თავიდანვე, როდესაც ვამბობთ, რომ ყოველ რაიონულ ცენტრში შეიძლება გქონდეს კლასიკური გაგებით ჰოსპიტალი. სპეციალიზაცია ისე როგორც ნებისმიერ სხვა საქმეში ხდება ჯანმრთელობის დაცვაში. როცა გვიხსენებენ ევროპის ზოგიერთ ქვეყნებს, ხა ჩვენ ამის დრო და საშუალებად ამ შემთხვევაში ავტორიაც არ არის, ისე თორე ყველამ კარგად იცის, თქვათ ავსტრიაში, რომელი თქვათ манипуляციებზე არის უფრო მაღალი კლასის პროფესიონალიზმი, გერმანიაში სხვა და ასე შემდეგ. ანუ და ამ პატარა ქვეყანაში როგორ შეიძლება 68 რეგიონში ჩვენ რაღაც თანამედროვე დონის თან ესე თქვათ უნიფიცირებული ხას უსვამ კიდე ერთხელ და ამ შემთხვევაში მართლა დამწინავად ამბობს მრავალ პროფილური საავადმყოფოები გქონდეს. ეს ხომ აბსურდია. რა თქმა უნდა. მეორეც თვითონ მე
ჩავერთე და ბოდის წუხდი ქალბატონ მაგდას, იმიტომ სიტყვა დაზღვევა, როცა ჩვენი ხელისუფლება ახსენებს, მე მაღეზიანებს უკვე, იმიტომ რომ დაზღვევას ისე როგორც ნებისმიერ ცივილურ ტერმინს, რითაც სარგებლობს კაცობრიობა დღეს, რაც მიღწეულია არა, აქ თავისი დეფინიციები და დაზღვევის ცნებას რო ეტყვი და უშუალოდ გერმანელს ან ინგლისელს ან იაპონელს ან ჩინელსაც უკვე აი კომუნისტურ ჩინელსაც კარგად ესმის რომ სამი მდგენელისგან შედგება ეს არის დამზღვევი, დაზღვეული და მზღვეველი საქართველოს პირობებში რომელია დაზღვეული, მზღვეველი და დამზღვევი უცნაური გაუგებარია საოცარი რამე ხდება და ამას თავისუფალი დემოკრატები ჩვენ ხშირად ვამბობთ რომ შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტრო გადაიქცა არა სამინისტროდ ჯანმრთელობის დაცვაში, არამედ სადაზღვევო პოლიცების შემსყიდველ ბროკერად. ყიდულობს ამას და არ იგებს. ბროკერიც კლასიკური ტერმინია, ჩემო ძვირფასებოდ ნიშნავს იმას, რომ სადაზღვევო კომპანიისგან ყიდულობ პოლიცს, რომ მე ეს კომერციული საქმიანობა ვაწარმოო და დაურიგო შესაბამის მოხმარებელს. ანუ გავყიდო ეს რო ვთქვა. აი ჯანდაცვის სამინისტროს ბროკერობის რა ფუნქცია არის წარმოუდგენელი. ახლა უტრირებას მოვახდენ ძალიან შეგნებულად და იმის გამოც რომ პარლამენტის წევრი ბრძანდება ქალბატონი მაგდა რომელიც პროფესიულად არის ამით დაკავებული. თქვენ წარმოგიდგენიათ სისტემა, როდესაც გადამხდელი არის ერთი, ანუ ბიუჯეტის გადამხდელი ვარ სხვა, მერე არის მისგან არჩეული რაღაც ხელისუფლება და რგოლი სამინისტრო, რომელიც საზღვრავს ვის უნდა უყიდოს პოლიცს. ისე რომ არ ეკითხება იმ ადამიანს ვისი ფულითაც არის შემდგომ ეს პოლიცი ნაღი. ამიტომ არის კლასიკა ის დაზღვეულისა და მზღვეველისა ჩემო კარგებო. დამზღვევს როცა ამბობს გერმანელი კარგად იცის ფულის გადამხდელია დამზღვევი. ახლა ვინ არის დამზღვევი? ხო წარმოუდგენელია. აი აქედან მოდის შემდგომ ეს იწილო ჩემო კარგებო. და კიდე ერთი, აი აქ ითქვა ეს ფრაზა და მინდა პირდაპირ თქვა ნოვატორობის ტერმინზე. არსებობს ცრუ ნოვატორობაც. და ამ შემთხვევაში საქმე გვაქვს ცრუ ნოვატორობაზე. მე ამ შემთხვევაში უფრო ხისტი ვიქნები თუ შეიძლება ასე ითქვას, იმიტომ ეს ჩემს სამშობლოს ეხება ბოლო და მე ახლა ნამიბიის სოციალური სფეროს კვლევით არა ვარ დაკავებული ამ შემთხვევაში, თუმცა მაინტერესებს იქაც რა პროცესები მიმდინარეობს. ეს ჩემს სამშობლოს ეხება, მოდი პირდაპირ თქვა, სისტემა მისულია ჩიხამდე. მისულია ჩიხამდე, როდესაც საღათის ძილიდან გამოსული კონტროლის პალატა ამოწმებს სადაზღვევო კომპანიებს და ირკვევა რომ თურმე ვიღაცას 85%-იანი მოგების მარჟა ქონია და ჩამოსულია სადღაც 27-დან. დალოცვილი შვილებო, საიდან წარმოიშვა ეს მოგება? ან მეორე და უფრო მთავარი. ახლა სარგებლო კიდე ერთხელ შემთხვევით პარლამენტის წევრებს ვთანთ. პარლამენტში შესულია ჯერჯერობით მხოლოდ და მხოლოდ მოხსენებითი ბარათი კონტროლის პალატა. პარლამენტის კომისიასაც კი ბატონ ოთარ თოიძეს ჩემს ეხნიას განხილულიც კი არა აქ ეს საქმე. არ ვლაპარაკობ არაფერს რომ სამინისტროს შეპასუხებაც არაა კონტროლის პალატისათვის გაკეთებული, რაც მას კანონით ევალება სხვათა შორის პარლამენტის მიერ მიღებული კანონი. და უფრო უარესი კიდე, რაც ჩემთვის როგორც მოქალაქისათვის და ადამიანისათვის ყველაზე უფრო თულსატკენია. საზოგადოებაც გაჩერებული ამ ყველაფერზე და აი ამ ფონზე, მაშინ როცა აი ესეთი ცრუ დაზღვევის მექანიზმები ჩვენ კიდევ ვისვრით ათეულობით თუ ასეულობით მილიონს და კაცი არ კითხულობს იმას შეცვალეთ თქვენ რამე მექანიზმში იმისა რომ შეგეძლოთ ამ თუნდაც ბიტუმად ნაყიდი პოლიცების სარგებლის მიტანა კონკრეტულ ბენეფიციარამდე ამ შემთხვევაში სოციალურად დაუცველ ადამიანამდე რამე შეცვალეთ და იცის საზოგადოებამ რა შეცვალეთ. მეტი არა ჩემთვის. აი ახლა რო ჩავიდეს ქალბატონო თეა კონტროლის პალატა ისევ იგივე დარღვევას აღმოაჩენს შეიძლება კიდევ უფრო მეტი. საზოგადოებამ იცის ერთი რამ რომ იგივე თუნდაც დაზღვევის, იმ დაზღვევის, რომელსაც ხელისუფლება გვთავაზობს ამ შემთხვევაში, იმ დაზღვევის პირობებშიც კი ისინი სრულფასოვან, თუნდაც სამედიცინო გამოკვლევას, მედიკამენტებზეც კი არ არის საკმარისი ის თანხა, რომელიც მედიკამენტების თემას უნდა შევეხოთ აუცილებლად, მოგვიყვანთ გადაცემაში რეკლამის შემდეგ ვისაუბროთ, იმიტომ რომ ძალიან ბევრჯერ გვინახავს პრეზიდენტი კერძო აქტიაქების მიმართ ამ რომ თქვა შენიშვნასაც აკეთებდა მედიკამენტების მაღალ ფასებთან დაკავშირებით. რამე თუ შეიცვალა ამ კუთხით, ამაზე ვისაუბროთ გადაცემის მეორე ნაწილში რეკლამა. ჩვენ ბრუნდებით პირდაპირ ეთერში ვსაუბრობთ ჯანდაცვის სფეროზე. მაგდა ანიკაშვილი, ოთარ ხუფენიან ჩვენი გადაცემის სტუმრები. მოდით ვიდრე გავაგრძელებდეთ საუბარს, მე მედიკამენტებს შევეხე გადაცემის პირველ ნაწილში უკვე ბოლოს, მაგრამ ინფორმაცია რომელიც გადაცემის დასაწყისში გავახმოვანეთ, ეს არის საუბარი იმაზე, რომ მაესტროს მესაკუთრეები ეხლა იკრიბებიან იმისთვის, რომ მოხდეს, ესე რომ ვთქვათ, აღსრულება იმ განკარგულების ბრძანების, რომლის მიხედვითაც ეროსი კიწმარიშვილს დაევალა მიეთითა, ესე რომ ვთქვათ, დატოვოს მაესტროს ტერიტორია, ცუცის 93. მოდით ეხლა რა ვითარებაა გავიგოთ ერთად ჩვენი ჟურნალისტი
შორენა ხვიჩია ჩაგვერთვებას ტელეფონით. შორენა, მოგესალმებით. გამარჯობათია. თუ შეგვიძლია გითხრათ, სად იმყოფებით ეხლა, მესაკუთრეები სად არიან და რა წერია კონკრეტულად ამ მოთხოვნაში? ახლა ვართ ნუსუბიძის ქუჩაზე, აქ არიან ტელეკომპანია მაესტროს მესაკუთრეები, რამდენიმე თანამშრომელი პროდიუსერები და ასევე ტელეკომპანია მაესტროს იურისტი დიმიტრი გაბუნია. ისინი ელოდებიან გამომძიებელს, რათა გაარკვიონ კონკრეტულად როდის მოხდება ეროსი კიტმარაშვილის ინსტიტუტიდან გამოსაყრება, რომელიც ოფიციალურად მას არ ეკუთვნის და ის არის გაფორმებული ილია კიკაბიძეზე ტელეკომპანიის გენერალურ დირექტორზე. აქ მოვიდნენ დაახლოებით 1 საათის წინ მაესტროს მესაკუთრეები, თუმცა თუნდაც შეხვედროდნენ გამომძიებელს, თუმცა გამომძიებელმა განაცხადა, რომ ის 1 საათში დაბრუნდა და სწორედ 1 საათში გვეცოდინება ამ კითხვაზე პასუხი. შეგახსენებთ, რომ ეროსი კიტმარიშვილს გარცხილება იმის შესახებ, რომ დაუყოვნებლივ უნდა დაეტოვებინა არსებული ტერიტორია, მივიდა ჯერ კიდევ 7 რიცხვში, მან უკვე ხელი მოაწერა ამ განჩინებასაც, თუმცა ამ დრომდე ისევ რჩება ნუსუბიძის 93-ში. ანუ კიდევ ერთი კითხვა, შორენა, როდესაც მოვა გამომძიებელი, ეს იმას არ ნიშნავს, რომ გამომძიებელი დღესვე მოსთხოვს ეროსი კიტმარიშვილს შეასრულოს განჩინება? შესაძლებელია ეს კიდევ გადაიწიოს? თუ მაინც მოლოდინი არის, რომ დღეს მოხდება ამის აღსრულება? ამის ვარაუდი რთულია, თუმცა დიმიტრი გაბუნია ამბობს, რომ ის დღესვე მოითხოვს გამომძიებლისგან, რომ მათთან ერთად წავიდეს პოლიცია და მოხდეს განჩინების აღსრულება. ანუ ეროსი კიტმარიშვილმა დღესვე დატოვოს ნუსუბიძის 93 ნომერი, რომელიც მათი თქმით აქვს ეროსი კიტმარიშვილს უკანონოდ დაკავებული. ძალიან დიდი მადლობა, მაესტრო ჟურნალისტი შორენა ხვიჩია იყო სატელეფონო ხაზზე, ესეთი ამ მდგომარეობა ამ დროისთვის. მოვლენების განვითარებას ალბათ მიადენებს თვალყოს მაყურებელი უკვე საინფორმაციო გამოშვებებში, საინტერესოა, რამდენად მოხდება დღეს უკვე ამ აღსრულების და ეს განჩინების შესრულება, იქიდან გამომდინარე, როგორც შორენამ შეგვატყობინა 7-ში ეს დოკუმენტი საბუთი მივიდა ეროსი კიტმარიშვილს და მან ხელი უკვე მოაწერა, შესაბამისად უნდა მოხდეს მისი აღსრულება. მოდით მივადენოთ ერთად თვალყური, მე მგონი საინტერესოა საზოგადოებისთვის რა მოხდება. დავუბრუნდეთ ჩვენი გადაცემის მთავარ თემას. როგორ უნდა მოხდეს, როგორ უნდა ჩამოყალიბდეს ყველაფერი ისე, რომ პირველ რიგში საზოგადოება იყოს ამით უზრუნველყოფილი. ანუ მე ვსაუბრობ იმაზე, მედიკამენტები თუნდაც ეს არის ყველაზე მწვავე პრობლემა, მოდით ესე ვთქვათ. როდესაც რიგით მოქალაქეებს ძალიან უჭირთ მედიკამენტების შეძენა, იქიდან გამომდინარე ძალიან მაღალია ფასები. ჩვენ გვახსოვს პრეზიდენტის ერთგვარი აქციები, როდესაც მან მიუთითა არ ვიცი, ფარმაცევტული კომპანიის წარმომადგენლებს, რომ დაწიონ ფასები, რომ ხელოვნურად არის გაზრდილი, მაგრამ მოხდა ამის შემდეგ რაიმე ცვლილება მაგდა? რა თქმა უნდა, ფინანსური ხელმისაწვდომობა მედიკამენტების ის მართლა ნომერ პირველი პრობლემაა ჯანდაცვაში ჩვენი საზოგადოებისთვის და ეს იცის კიდეც ხელისუფლებამაც, ამიტომაც არის ხოლმე ხშირი საუბრები იმაზე, რომ აი დაუშვათ აუცილებელია რომ ამ თემაზე იმუშაონ, იყო განცხადებები, მათ შორის პირველი პირისგან, რომ სასტრაფოდ ესე არ ხდება მედიკამენტების ფასების დაწყობა, პრეზიდენტი რო გამოდიოდა თავში ეთერში და ამბობდა, ეხლავე გასწიეთ ფასები, ხო? ეს არასერიოზულია, ცხადია და ამისთვის არსებობს სხვადასხვა მოდელები, როგორ ხდება ფასების რეგულირება და მე სულაც არ მეშინია ამ სიტყვის რეგულირების, იმიტომ რომ როდესაც საუბარია იმაზე, რომ რაღაცა მედიკამენტების ფასების მეტნაკლები რეგულირება უნდა ხდებოდეს ხელისუფლების მხრიდან, ის კი როგორც ხალხის მტერს ისე დაგადანაშაულო, რას ქვია რეგულირება, როგორ შეიძლება ჩაერიო კერძო ბიზნესში, ხო? ჯერ თავისთავად ის რომ ხელისუფლება ვინმეს უსაყვედურებს იმ კერძო ბიზნესში ჩაერევაზე, ეს ცოტა ირონიულია, სხვა თუ არაფერი, ხო? მაგრამ ის არავითარ პრობლემას არ წარმოადგენს, მაგალითად ევროკავშირის ქვეყნებისთვის, სადაც არსებობს მთელი რიგი რეგულაციები, როგორ გინდება ფასები მედიკამენტებზე. რა უნდა იყოს ის ჭერი მოგების, რომლის მეტი არ შეიძლება რომ დააწესოს სხვადასხვა კომპანიამ საკუთარ წარმოებულ მედიკამენტზე და ასე შემდეგ. არსებობს ანტიმონოპოლიური სისტემები, კანონმდებლობა, რომელიც არ აძლევს საშუალებას დაუშვათ ამ ბაზარზე მონოპოლისტებს, რომ იარსებონ და ასეთი დიდი მოგება ქონდეთ. ეს არაფერი არ მუშაობს საქართველოში, არის სრული თავისუფლება მიცემული კომპანიებისთვის, რომლებიც ფარმაცევტულ სფეროში მუშაობენ, ერთი პირობით, რომ რა თქმა უნდა, აქ არის გარკვეული პოლიტიკური ნება, რომ ამ კომპანიებმა დაუშვათ ასე იმუშაონ, ის რომ ერთი და იმავე კომპანიას აქვს უფლება იყოს ყველაფერი სამედიცინო სფეროში დაწყებული სადაზღვევო კომპანია, ფარმაცევტული და ჰოსპიტალური სექტორის ყველაფრის უფლება. ეს არის მთავარი რა თქმა უნდა ეს არ არის მიღებული. რა თქმა უნდა ძალიან მკაცრი რეგულაციები არის იმ ქვეყნებში, რომელიც ჩვენ მოგწონს თავის ჯანდაცვის სისტემით, ხო? არც სადაც არ ხდება, რომ ერთ კომპანიას კონდეს ყველაფრის ლიცენზია და ყველაფრის უფლება.
ასე იქნებიან მონოპოლისტები და ჩვენ ამას ვადევნებთ თვალს და მარტივია ყველა მისის რომ იქ სადაც არიან მონოპოლისტები იქ არის ძალიან მაღალი ფასები, ხო? მაგრამ როდესაც მონოპოლიაზე არის საუბარი, ხელისუფლებას მოყავს მაგალითად ამ სფეროში ხო ერთი კომპანია არ არის, მონოპოლია რას ნიშნავს? ანუ იგივე ფარმაცევტულ სექტორში, ხო? ხო არ არის? ხო, მაგრამ არის ძალიან კარგად განაწილებული და უშუალოდ გაჯერებული ბაზარი, რაც რა მნიშვნელობა გქნება ეს მონოპოლი და მონოპოლიური გაერთიანება, ხო? ამის შესახებ ახლა ძალიან კარგად საუბრობენ იგივე ეკონომისტები, რომლებიც ნამდვილად არ არიან და უშუალოდ იმდენ არაკვალიფიციურები, რომ ეს ვერ აუხსნა საზოგადოებას. ეს არის ძალიან მარტივი მოდელები, რომლებიც მუშაობს იქ, სადაც არ არსებობს პოლიტიკური ნება იმისა, რომ ხელმისაწვდომი იყოს ფასები სხვადასხვა სფეროში საზოგადოებისთვის, ხო? პრობლემა ეს არის იგივე სადაზღვევო კომპანიებთან მიმართებაში, როდესაც ხელისუფლებამ არჩევანის უფლება წაართვა მოქალაქეს და მოქალაქეები ვერ ირჩევენ სადაზღვევო კომპანიას, ისინი პირდაპირ არიან მიმაგრებულები იმ კომპანიაზე, რომელიც არის მონოპოლისტი მის რეგიონში. ამის გამო ძალიან სერიოზული პრობლემები შეიქმნა პირველ რიგში ის, რომ სერვისი გახდა ნაკლებ ხარისხიანი. დღეს სადაზღვევო კომპანიებს არავითარი мотиваცია არ აქვს, რომ უკეთესი სერვისი მიაწონონ თავიანთ დაზღვეულებს. რა თქმა უნდა, პირდაპირ ესე ვთქვათ, ყიდის ხელისუფლება აი რეგიონს დაუშვათ სადაზღვევო კომპანიას და შემდეგ აღარ კითხულობს იქ რა ხდება, როგორ ემსახურებიან, როგორი ხარისხია და უშუალოდ მიიღო თუ არა ყველა მის რაც მას ეკუთვნოდა. დღეს ხელისუფლება ყიდულობს მართალია სადაზღვევო პოლისებს, მაგრამ შემდეგ აი ეს ანგარიშგება ის რომ შესრულდა თუ არა ყველა ის პირობა რომელიც იყო ჩადებული, ეს სამწუხაროდ აღარ ხდება. რაც შეეხება ძალიან მნიშვნელოვანი იყო კონტროლის პალატის ის დასკვნა, რომელიც გამოქვეყნდა, მაგრამ ყველას კარგად გვესმის და მე არ ველოდები რომ ამას მოყვება რაიმე რეაგირება ან იგივე პარლამენტის მხრიდან ან სამართალდამცავი სტრუქტურების მხრიდან, იმიტომ რომ ამის პოლიტიკური ნება არ არსებობს. ასეთი ტიპის დასკვნებს ხელისუფლება იყენებს მანიპულირებისთვის, ისე რომ ჭკვიანად ყავდეს სადაზღვევო კომპანიები. ანუ ეს იყო ერთგვარი გაფრთხილება? რა თქმა უნდა, იქ იყო გარკვეული წინააღმდეგობები, იქ იყო ხელისუფლებისგან პირდაპირ დავალება, რომ ჩაერთოთ თქვენ ახლა ჰოსპიტალური სექტორის მშენებლობაში და ის თანხავის მოგება, რომელიც თქვენ დაგროვილი ხა უნდა დახარჯოთ ამაზე და ის სადაზღვევო კომპანიები უბრალოდ იზრუნებული არიან ყველაფერში დაეთანხმონ, იმიტომ რომ მათი მოგების უდიდესი წილი არის ეს ბიუჯეტის თანხა და არსებობს გარკვეული კომპრომატები, ესე რომ არა ესე პირდაპირ ანგრევს სადაზღვევო სისტემას. ის რასაც ხელისუფლება ვითომ ავითარებს, ინახულში თავადვე უქმნის ძალიან სერიოზულ პრობლემას. თავად უნდა აშენებდნენ ამ რა თქმა უნდა არ უნდა. მე ამ ინტერესთა კონფლიქტზე როდესაც ვაუბრობ, ეს არის რომ არ შეიძლება რომ შენთან აზღვევდი ადამიანს, თან იყო ჰოსპიტალური სექტორის მფლობელი, თან იყო ფარმაცევტული კომპანიის მფლობელი, ხო? ეს იმქმნის არანორმალურ და სულეთ არაჯანსაღ სისტემას, რომლის შედეგსაც ჩვენ ახლა ვადევნებთ თვალს და როდესაც თქვენ საუბრობთ, რა დაზღვეული არიან ადამიანები, 1.5 მილიონი ხელისუფლება გვეუბნება, რომ 2 მილიონი ადამიანი იქნება დაზღვეული. ის რომ ადამიანი დაზღვეული, ეს მე არაფერს არ მეუბნება. დღესაც არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ მშვიდად ვართ, რომ ეს ადამიანი მიიღებს იმ ხარისხიან სამედიცინო მომსახურებას, რომელიც მას ეკუთვნის არც ერთ შემთხვევაში. და პირიქით, როდესაც ხელისუფლება პირდაპირ თითქმის აიძულებს სადაზღვევო კომპანიებს, რომ ასეთი დიდი რაოდენობა ახალი მოქალაქეებისა მიიღოს თავის სისტემაში, ეს შემდეგ გამოძახილს პოვებს იმაში, რომ როდესაც ჩვენ მიდიხარ სადაზღვევო კომპანიაში, ან რომელიღაც სოფელში დაუშვათ არც ისე გათვითცნობიერებული ადამიანი, არც ისე ინფორმირებული მოქალაქე, მიდის სადაზღვევო კომპანიაში, მას შეიძლება მარტივად უთქვან, რომ ეს არ წერია თქვენ კონტრაქტში, თქვენ დაფინანსებას უბრალოდ ვერ მიიღებ. ამის ხარჯზე ხდება, ასე ვთქვათ, ამოღება იმ თანხისა, რომელსაც ბიუჯეტი დებს სადაზღვევო კომპანიებში, იხდის პოლისების ამ თანხას, მაგრამ შემდეგ ხელისუფლების პირველი პირები სიამაყით ამბობენ, რომ აი ამდენი მოქალაქეა დაზღვეული, როგორ არ არის ყველაფერი კარგი. ბატონო თარ, ისე მედიკამენტებს დაუბრუნდეთ. როგორია თუ გადავავლებთ, მე არ მაქვს ახლა ინფორმაცია სოფლიო ბაზარზე მედიკამენტების ფასების შედარების საშუალება ქართულ ბაზარზე არსებულ რეალობასთან, მაგრამ მინდა თქვენ მითხრათ, ფასები ადეკვატურია იმ პირობებისა და არის რამდენად მე ამით კითხვას გისვამთ, მე თვითონ ვფიქრობ, რომ ძალიან მაღალი ფასებია, მაგრამ სოფლიო ბაზართან შედარებით. ცით ამ სოფლიო უკაცრავად ბაზართან შედარებას არ უნდა თქვენ არაერთხელ გინახავთ შედარება საბაჟოზე დაფიქსირებული ფასის და შემდეგ უკვე აფთიაქებში დაფიქსირებული ფასის. ეს სხვაობაა ძალიან. ორივე ფაქტორი არის გასათვალისწინებელი, ერთი ფასი, რა თქმა უნდა, საერთაშორისო ბაზარზე რაც ღირს იმაზე ნაკლებად ერთ-ერთი კომერციული სტრუქტურა წამალი იქნება ეს თუ ბოდიშხდა ხახვიდან ორივე არ გაიყიდება ეს absolut ნათელია, მაგრამ ეგ არის მნიშვნელოვანი სხვა რამე, მოგების მარჟა, მოგება რომელსაც აქედან იღებს ეს კომპანია, ეს რამდენად მაღალია. ჩვენ ყველამ ვიცით რომ ჯანდაცვის სფერო, სათუთის სფეროა, ესე როგორც ჩვენაც სოციალური სფერო და
აქ დიდი მოგებები არ ფიქსირდება ხოლმე არც ერთ განვითარებულ ქვეყანაში. თუ ახლა ველურ კაპიტალიზმის ეპოქას რაც მოცა ჩვენ ახლა გავდივართ, აქ შეიძლება იპოვო ანალოგები, მაგრამ ესეთ სივრცეშიც კი უკვე ისეთ ნახტომებს ფასებში, როგორც საქართველოსია ვერ იპოვო. დაუბრუნდები ისე ამ შემთხვევაში სტატისტიკას ჯობია დავესწროთ თვითონ პრეზიდენტის განცხადებას, უფრო მართული გუნდისთვის ეს უფრო დამაჯერებელია, ხო, ეთქობა. როცა ითქვა და დასახელდა რაღაც წამლები, რა, ბევრი ყოფილა და თურმე სომხეთში ნაკლები ღირს და აქ ამ შემდეგ გაშენდა. მაგრამ კაციშვილს ხელისუფლებიდან არ უთქვამს ყველაზე მთავარი, რომელზეც ჩვენ ახლა აქ ნაწილობრივ ქალბატონი მაგდა შეეხოდა მონოპოლიზმის თემას. მე მინდა ცოტა სხვა კიდე შეფასება მივცე ამას, როგორც ვთქვათ ეკონომისტმა. ხელისუფლება საზოგადოებას ატყუებს იმაში ეუბნება რომ ერთი კომპანია ხო არა გვაქვს რამდენიმე კომპანია მუშაობს ანუ მთლიანი ბაზრის რა სეგმენტი უკავია რომელიღაცას ამით ამ ციფრებით გვატყუებს აი იგივეა ეს ნავთობშიც დაუშვათ და ასე შემდეგ ასე შემდეგ სინამდვილეში მონოპოლიზმის სხვა მეორე გაგება არსებობს მონოპოლიზმი უპირველეს ყოვლისა ჯანდაცვის სისტემაში ის გახლავთ ჩემო ძალიან ძვირფასებო ხელისუფლებას მიმართავ რომ თქვენ წამალიც საავადმყოფოც პოლიციც კლინიკაც ექიმიც სულ ყველაფერი გაქვთ ერთ ხელში მოქცეული და ამას დაემატა საერთოდ უნიკალური რამე ტერიტორიაც კი დაუკანონეთ რომელიღაც სადაზღვევო კომპანიას ერთმა მოიგო ერთი რეგიონი თქვა თბილისი მეორე იმერე და ასე შემდეგ აი ამ მონოპოლიზმზეა საუბარი და ეს მონოპოლიზმი ბევრად უფრო საშიშია და საფრთხის შემცველია ბენეფიციარის ინტერესის დაცვის თვალსაზრისით. ვინმე თუნდაც ის რომ ჯერჯერობით ერთად არის რაღაც სეგმენტები ხო ამას დაშლი ბოლო კანონს მიიღებ ანტიმონოპოლიურ ნორმალურ სამუშაოდ და იძულებული გახდებიან დაშალონ ეს შედარებით მოღლადია. აი მეორე და ის კულტურა ანუ უკულტურობა რომელიც ჩვენ ჯანდაცვის დაზღვევის სფეროში ვაჩენთ საზოგადოებაში და ვამკვიდრებთ აი ეს არის ყველაზე დიდი და სერიოზული შეცდომა და ჩემი აზრით ბრალდებაც კი ამ ხელისუფლებისა. თქვენი მონამორჩილი ეს ეხება ახლა რასაც ახლა ვიტყვი ეხება საპენსიო სისტემასაც საქართველოში მოქმედს ეხება ჯანდაცვის პოლიციზაციას და ასე შემდეგ ამას სეთურიზმი ქვია ჩემოკარგებო 21 საუკუნეში სხვა არაფერი. ანუ მამა მარჩენის კომპლექსის გაჩენა ვიღაცა მაღალი არის მამა მარჩენალი და ის აძლევს რაღაც ჩემო ძვირფასებო ძალიან გულწრფელად უნდა გითხრათ არა ვარ ახლა 20 წლის პატარა ბავშვი და რაღაცები მაგ ნანახი ამ ქვეყანაში და სხვაგანაც შეურაცხმყოფელიც კია ეს ნორმალური ადამიანისათვის რომ თქვენ მე ვიღაცა რაღაცას ვჭუკნით მაძლევ და რისთვის კაცო ჯერ კიდე 1891 წელს დიდმა ოტო ბისმარკმა და ამით არის ის კაცი დარჩენილი კაცობრიობის ისტორიაში როგორც უდიდესი სახელმწიფო მოღვაწე და მარტო იმით კი არა რომ გერმანია გააერთია ამით სწორედ ამ ჰუმანიზმით მან თქვა მე თქვენი კანცლერი თქვენ გერმანელო არაფერს არ გაძლევ მე შეგიქმნი შენ იმის პირობას რომ შენ გამოიმუშავო შენი პენსიაც ჯანმრთელობის დაცვას და სხვა რამე ეს ღირსეული საზოგადოების აშენებისკენ გადადგმული ნაბიჯია და მიტოვა ის ევროპა დღეს და ამ ბისმარკის მოდელზე გადასული რომ ღირსება აუყრელი ადამიანები ცხოვრობენ და აი ეს სისტემა სეთურიზმი რომელსაც მე უწოდ სწორედ ჩემს ღირსებას ჩემი თანამემამულეების ღირსებას ეხება მე კოლხი კაცი ვარ იცი და რა მინდა გითხრათ ამან გამახსენა ყველაფერი ახლა რო იწყება არა ჩემო ბატონო პრეზიდენტო მედიცინას მედეას განქვია და ის კოლხი მედეა და მეორესაც გეტყვით თქვენ სადაც ახლა ლაზიკა გინდა დააშენოთ იქ არის პატარა კუნძული რომელსაც სატანჯო ქვია იცი რა არის ეგა ბატონო სატანჯოა ეგა სატანჯო როდესაც ვერ უვლიდნენ ადამიანებს და მალარია რაღაც მასიური დაავადება გასწდებოდა ამ კუნძულზე გადაყავდათ ნავით ადამიანები და ვინც გადარჩებოდა გადმოიყოთ თქვენ სატანჯო გააჩინეთ და საქართველოში კაცო გასაგებია თქვენ მის ნაცვლად ლაზიკას მიშენებთ ახლა კოლხეთში კი ბატონო მოდით ის რადგან დაზღვევა შევეხეთ არ შემიძლია 15 ლარიან პაკეტზე არ ვისაუბროთ რომელიც შეთავაზა ხელისუფლებამ ესე რა ვთქვათ ვიცით რომ ამაზე ძალიან ბევრს საუბრობენ ხელისუფლების წარმომადგენლები აქამდე ხო არ იყო ესეთი რამ პენსია გაიზარდა 18 ლარიანი პენსია ხო არ არის უკვე 125 ლარი გახდა ხო რამდენადაც მე ვიცი 115 ბოდიში 115 ლარი გახდა შემდეგ გახდება $100 პენსიას რო არ შევეხოთ ამ 15 ლარიან პაკეტზე მინდა ვისაუბროთ მაგდა რა ეს 15 ლარიანი დაზღვევა რამდენად უზრუნველყოფს მაგალითად თუნდაც ერთი რიგითი მოქალაქის მოთხოვნებს. რას უზრუნველყოფს, რა შედის ამ პაკეტში, რა შეუძლია უბრალოდ ამ 15 ლარით პაციენტმა, მაგალითად პენსიონერმა,
მე ძალიან შორს ვარ იმაზე რომ დაზღვევა არის ცუდი. არც ერთ შემთხვევაში არ მინდა რომ ასე გაიგოს საზოგადოება. დაზღვევა არ არის ცუდი. როდესაც დაზღვევა კარგად მუშაობს, ეს არის ძალიან კარგი. როდესაც არის კონკურენცია, მათ შორის კონკურენცია სახელმწიფო სადაზღვევო კომპანიებსა და კერძო სადაზღვევო კომპანიებს შორის, ესეც არის ძალიან კარგი. ჩვენ სახელმწიფო პროგრამების თვალსაზრისით ძალიან სერიოზული პრობლემები გვაქვს ის, რომ ჩვენ ყოველ წელს ვამტკიცებთ ბიუჯეტს, არსებობს სახელმწიფო პროგრამები ჯანდაცვაში, მაგრამ საზოგადოება ვერ იღებს სათანადოდ ამ პროგრამებით გათვალისწინებულ სერვისებს, იმიტომ რომ არის სერიოზული ბიუროკრატია. თვეობით უნდა ელოდო იმას, რომ მიიღო ის, რაც ჩვენ კანონით გეკუთვნის. უნდა დაწერო განცხადება ჯანდაცვის სამინისტროში, შემდეგ ეს დევს ეს ამის განხილვა ხდება ძალიან გვიან და ფაქტობრივად ეს იმდენად იწელება ეს პროცესი, რომ ადამიანს შეიძლება უბრალოდ სამწუხაროდ აღარ გჭირდებოდეს ეს სერვისი, რომელიც არის გათვალისწინებული კანონით. ასე რომ მე ვფიქრობ, რომ თუ რისკები იქნება თავიდან აცილებული, ეს სადაზღვევო პოლისები იქნება უკეთესი ჩვენი მოქალაქეებისთვის, ვიდრე დაუშვათ არის დღეს სახელმწიფო პროგრამები, იმიტომ რომ მათი დიდი ნაწილი არის დეფიციტური და საზოგადოება ისედაც ვერ იღებს იმას, რაც სჭირდება, მაგრამ აქ არის ძალიან დიდი საფრთხე ის, რაზეც მე უკვე ვისაუბრე, ის რომ ადამიანის პოლისი გადაიქცევა, ასე ვთქვათ, ფარატინ და ქაღალდად. ამიტომ ჩვენ მთელი ძალისხმევა, ახლა გადაწყვეტილება მიღებულია, უნდა გავამახვილოთ იმაზე, რომ რაც იქნება ჩადებული ამ სადაზღვევო პოლისში, ეს ჯერ ცნობილი არ არის, იმიტომ რომ არ არის დადგენილი ჯერჯერობით მთავრობის მიერ, ის მაქსიმალურად იყოს რეალური და ხალხმა მიიღოს ის, რაც მას სჭირდება. ამიტომ ამ შემთხვევაში ინფორმირებულობას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. ამ შემთხვევაში აუცილებელია, რომ საინფორმაციო კამპანია წარიმართოს, ის რომ ყველამ გაიგოს და უშუალოდ რა ეკუთვნის ამ პოლისით და მოქალაქეებს სჭირდება სერიოზული დამცველი მათი უფლებებისა სადაზღვევო კომპანიებთან ურთიერთობაში. არსებობს ფორმალურად ასეთი მედიაციის სამსახური, მაგრამ ამ შემთხვევაში ქრისტიან დემოკრატების მოთხოვნა იქნება ის, რომ გაიზარდოს მისი დაფინანსებაც და გაიზარდოს მისი მოცულობაც, იმიტომ რომ რეგიონებშია ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ადამიანებმა მიმართონ მას, იმიტომ რომ როგორ ხდება, ერთი საქმეც არ არის სასამართლოებში განხილული დავა სადაზღვევო კომპანიასა და მის კლიენტს შორის, იმიტომ რომ ადამიანი, როდესაც მას ეუბნებიან, რომ ეს თქვენ არ გეკუთვნით, სამწუხაროდ არ მიდის სასამართლოში და არ იწყებს საკუთარი უფლებების დაცვას. ამიტომ ძალიან ხშირად არიციან მოქალაქეებმა რა ეკუთვნი და რა. ძალიან მნიშვნელოვანია ინფორმირებულობის დონე იყოს მაღალი და ადამიანებს არსებობდეს ის უწყება, რომელიც დაიცავს მოქალაქეების უფლებებს და კიდევ ერთი, რა თქმა უნდა, ძალიან კარგი იქნება ის, თუ პირველი ჯგუფის შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებით მოხვდებიან ამ დაზღვეულ სიაში, მაგრამ ერთი ცუდი რაღაცა მოხდა ის, რომ ხელისუფლება უარსამობს ჯერჯერობით ბავშვი შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვების დაზღვევაზე, ის რომ 5-დან 18 წლამდე ბავშვებისთვის დაზღვევა არ არის გათვალისწინებული, მაშინ როდესაც ეს არის ყველაზე მძიმე ჯგუფი, განსაკუთრებით რეგიონებში. ბატონო, ჩვენ ვასრულებთ და მე მაგასაც შემდეგ შევეკითხები, რა უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ ჯანდაცვის რეფორმა დაიწყოს, რადგანაც თქვენ საუბრობთ იმაზე, რომ რეფორმა საერთოდ ჩიხშია შესული, ამაზე შევთანხმდით, რა უნდა გაკეთდეს პირველ რიგში იმისთვის, რომ რეფორმა დაიწყოს განხორციელება, რეფორმის განხორციელება დაიწყოს. მოდით ასე ვთქვათ რა, ნებისმიერ ქვეყანაში ასეთი სისტემები ყალიბდება კონსენსუსის გზით. პოლიტიკური ძალები, საზოგადოება და გადამხდელები, ანუ მეწარმეები, დასაქმებულები და დამსაქმებულები. მათ შორის დიალოგის საშუალება. საქართველოში არც ერთი ეს ელემენტი არ მუშაობს. მუშაობს მხოლოდ ერთი, მე ვარ და ჩემი ნაბადი და მე ვაშენებ, მე ვამშვენებ და მე ვარიგებ. პირველი რაც არის საჭირო და აუცილებელი, საჭიროა ერთ დარბაზში დაჯდეს პირუთვნელი ექსპერტთა ჯგუფი, პოლიტიკოსები, საზოგადოების წარმომადგენლები, დამსაქმებლები და მოდით მიმოვიხილოთ, განვიხილოთ, საით მივდივართ ევროპისკენ. ევროკავშირში გვინდა შესვლა, ჩემო ძვირფასებო, ევროკავშირში უნიფიცირებულია ეს სისტემები, ასე რომ ახალი ველოსიპედია გამოსაგონებელი არ არის, შეიძლება ადაპტაციისათვის იმ სისტემების აქ ამ ჩვენს სამშობლოში იმის გამო ჩვენ განვითარების დონე სამწუხაროდ სხვა არის, ეს კიდე სხვა დიდი თემაა საუბრისა და შევეცადოთ მოვარგოთ ეს მოდელი. ეს არის მხოლოდ და მხოლოდ გზა და ეს გამოვიტანოთ სამჯაროდ და მივახციოთ საზოგადოებრივ შეთანხმებას. ეს გვინდა ჩვენ. ასეთ შემთხვევაში ასე აღწევენ ამას. ან არის მეორე მოკლე გზა, რომელიც მოხდა ჩილეში მაგალითად. ხო, ერთ მშვენიერ საღამოს 45,000 კაცი დახვედა პინოჩეტმა, მეორე დილას უთხრა, ჩილეში იქნება კერძო საპენსიო დაზღვევა და კერძო ჯანმრთელობის დაზღვევა და გაკეთდა. საოცარი შედეგია სხვათა შორის, აი ჩილეს ექსპერიმენტებზე ლაპარაკობენ ასეა და ისეა. მე მქონდა ბედნიერება, რომ რამდენჯერმე შევხედროდი დოქტორ პენიერას, რომელიც ავტორია ჩილეს ექსპერიმენტის და კარგად ვიცი იქ რა მოხდა.
პოლიტიკური დიქტატის საშუალებით პრაქტიკულად შესაძლებელი იქნა იმ მოდელის შემუშავება, რომელიც პროგრესულია და მგონი ეს გზა არ გვაწყობს. მე მგონი ეს აღარ გვაწყობს, ხო? აქედან გამომდინარე, ეს დაგროვილია ეს ცოდნა, კაცობრიობა დაგროვილია, მიღწეულია, თუ მივდივართ ევროპისკენ, კიდე ერთხელ ვიმეორებ, უნიფიცირებულია ეს სისტემა და გადმოვიღოთ აქ და ნუ ვიგონებთ როს. გასაგები, კი ბატონო. ეს მიღწევადია მხოლოდ ერთ შემთხვევაში. კიდე ერთხელ ხა არ შეიძლება მე ეს არ ავთქვა. დიახ, ძალიან მოკლედ. თქვენ თეა ღრმადა ვარ დარწმუნებული. აქ შეცდომასთან არ გვაქვს წარმოება. აქ არის სხვა ტიპის შეცდომა. მართლს გონია, რომ მოსახლეობა მასზე დამოკიდებული თუ ხდება, მაშინ არის უკეთესი მართველი და ეს არის სწორედ ძირი შეცდომისა. პირიქით. კი ბატონო, მაგდა. რა თქმა უნდა, პოლიტიკური ნება არის აუცილებელი ამ შემთხვევაში და გადაწყვეტილებები უნდა იყოს დაფუძნებული ერთ პრინციპზე. საზოგადოების საკეთილდღეოდ უნდა კეთდებოდეს ყველაფერი. დღეს ორი მიზეზი აქვს ხელისუფლებას, როდესაც რაიმე გადაწყვეტილებას იღებს ჯანდაცვაში ან სოციალურ სფეროში. ერთი, რა არის პოლიტიკურად მომგებიანი მისთვის, მართველი გუნდისთვის და შეიძლება ეს იყოს მოკლევადიანი და არც ისე მომგებიანი საზოგადოებისთვის და რა არის ფინანსურად მომგებიანი იმ ხელისუფლებასთან დაახლოებული ბიზნესმენებისთვის, რომლებიც არიან ჩართული ამ სფეროში. აი, მხოლოდ ამ ორ მიზანზე დაფუძნებული გადაწყვეტილებები ცხადია, საზოგადოების საკეთილდღეობის შედეგებს ვერ მოიცავს. ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ მობრძანდი და მიიღეთ ჩვენს გადაცემაში მონაწილეობა. ძალიან კარგი იქნებოდა თუ კი ხელისუფლების წარმომადგენელი მიიღებდა ამ გადაცემაში მონაწილეობას, უფრო საინტერესო გამოვიდოდა ალბათ ამ საკითხზე დებატით. ვეცდებით ყველა შემთხვევისთვის, რომ მოგვიანებით ესეთი სახის დებატი შევთავაზოთ მაყურებელს და მსმენელს. მაგდა ანიკაშვილი ოთახუფენია თქვენ ჩვენი გადაცემის სტუმრები, მადლობთ მობრძანებისთვის. მაესტროს ახალი ამბები გელოდება ზუსტად 3-ზე ჩვენ ერთმანეთს დღეს კიდევ ერთხელ 8 საათზე შევხვდებით არგუმენტებში, ასე რომ დროებით.